გიგაბუნია ვარ. Hollywoodi Tbilis stovebs Agustos 5 dghis sapremiero chvenebistvis chamosuli stumnebi sakartvelodan chota khnis Singapurinden. Gamtsavrebis tsin sakutari shtabochnirbebis Sharon Stone mats ver damala, romelits mteli vizitis ganmalobashi uars atskhadebda jurnalistebtan saubarze. Stumnebis bolo komentarebi Tbilisis saertashorisso aeroportshi Nino Samqurashuma chatsera. Dekh Sharon Stone dghis telekamerebtan movida pirlvelad 2-dghiani tumilis shemdeg Sharon Stone-ma pirval rikshi madloba gadaukhada kartvel khalks aseti tbili dakhvedrisatvis da tkva isits rom sakartvelo aris ert-erti qvelaze sasurveli da kargi adgili rom nebisperi hollywooduri filmi gadaigos da am qvelapers is aktivrad gauzas lobirebat radgans is titonats aris filmis prodyuseri rat shekheba man aseve sianuli gamotkva imis gamo rom rusets sakartvelos omis gamo da თქვა რომ ძალიან შეწუხებული არის, იმით რომ ძალიან ბევრ ადამიანს რუსეთ საქართველოს ომის დროს მოუწია რომ დაეტოვებინა თავისი საკუთარი სახლები და ეცხოვრა დევნილობაში. ბედნიერი ვარ რომ აქ ვიყავი და მოხარული ვარ რომ თქვენი ქვეყანა ვნახე, ჩემთვის დიდი პატივი იყო საქართველოს გაცნობა. მომეწონა ის ლამაზი ეკლესიები, რომელიც გავათვალიერე და უზომოდ კმაყოფილი ვარ პატრიარქთან შეხვედრით. ქართული კერძები უგემრიელესია წონაში ძალიან მოვიმატე. მოხარული ვარ რომ ომის შესახებ ფილმის პრემიერას დავესწარი. ძალიან ვწუხარ იმასაც რომ ომის გამო ბევრ ადამიანს თავისი სახლების დატოვება მოუხდა. გისურვებთ კარგ მომავალს და ამ მდგომარეობის გამოსწორებას და ამასვე ვუსურვებ ყველა ქვეყანას, რომელიც ომის გამო მსგავსი მწუხარების წინაშე დგას. იცით რომ მე საქართველოში მხოლოდ 2 დღე ვიყავი, ამიტომ მხოლოდ იმის თქმა შემიძლია რომ შესანიშნავი ენა გაქვს. ნამდვილად დიდ სიყვარულს და მშვიდობას გისურვებ. მე შევხვდი ბევრ ადამიანს თქვენი მთავრობიდან და მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი ხელისუფლება ყავთ. შესანიშნავი ხალხი მუშაობს სამართალდამცავ ორგანოებში ძალიან დიდ პატივს ქცევ. ძალიან კარგად იყო ორგანიზებული ფილმის ჩვენება საქართველოს. ფილმის გადასაღებად ულამაზესი ადგილია ყველას ურჩევ აქ ჩამოსვლას და ფილმის გადაღებას. რა შეიძლება აგვისტოს 5 დღის შემქმნელებს ისინი დღეს გამგზავრებამდე ყველა მათგანი მოდიოდა ტელეკამერებთან და მადლობას უხდიდნენ არა მარტო ორგანიზატორებს არამედ ქართულ ხალხს ასეთი თბილი დახვედრისათვის და მიღებისათვის რენე ჰარმონმა თქვა ისიც რომ საქართველოს უკვე არის მისი მეორე სამშობლო და მას აქვს მტკიცედ გადაწყვეტილი რომ იყიდოს და შეიძინოს ბათუმში საკუთარი სახლი რაც ხშირად ჩამოვიდეს ხოლმე ის საქართველოში რენე ჰარნინის უახლოესი ვიზიტი საქართველოში უკვე დაგეგმილია და სავარაუდოდ ეს იქნება ზაფხულში აგვისტოში რაც შეეხება ენდი გარციაც აპირებს საქართველოში დაბრუნებას ის თავის ბენცთან ერთად საქართველოს შემოდგომაზე ეწევა. It's not my last expression because I'm coming back. მე საქართველოსში დაუბრუნდები. საქართველოს ჩემი მეორე სამშობლოა. ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა და თბილისი. ყველაფერი რაც ამ ქვეყანას უკავშირდება. იმედი მაქვს უკან დაუბრუნდები და ზაფხულში და ზამთრისი ამბობენ. ფილმის პრემიერა იყო ულამაზესი. ეს იყო საუკეთესო გამოცდილება ჩემ ცხოვრებაში. მე ნამყოფი ვარ ოსკარების დაჯილდოვების ცერემონიალზე, კანის ფესტივალზე. ფილმებზე მუშაობ 25 წელია, მაგრამ უშინდელი საღამო ყველაზე ლამაზი ჩემ ცხოვრებაში. უზომოდ მიყვარს საქართველოს და ქართველი ხალხი. ამის 4 საათზე მოვითხოვე ხინკალი, ფანტასტიური იყო. ხაჭაპური, ხინკალი, ჭაჭა, ყველაფერი საუკეთესოა. პროდიუსერებმა მითხეს, რომ ბათუმში სახლი მექნება. ძალიან მიყვარს ბათუმი, 3-ჯერ თუ 4-ჯერ ვარ ნამყოფი. მინდა რომ იქ ბინა მქონდეს და სანაპიროზე ვცხოვრობ. ეს არ არის ჩემი ბოლოს დაბეჭდილება საქართველოს შესახებ. მე აუცილებლად დავბრუნდები. ძალიან კმაყოფილი ვარ პრემიერით, ულამაზესი საღამო იყო. ძალიან ემოციური, როგორც ეს თავად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. ყოველთვის როცა საქართველოში ჩამოდივარ, განსაკუთრებულად გულწრფელად ხვდებიან, როგორც უშუალოდ ორგანიზატორები, ისე ხალხი. ჩემთვის ეს არის სახლი სახლის გარეთ. ქართველი ხალხი განსაკუთრებულია, უზომოდ თბილი და ამიტომ ძალიან მიყვარს ის. საჭმელიც მომწონს, მაგრამ ადამიანებს განსაკუთრებულად გამოუყოფთ. It was an amazing event. საოცარი საღამო იყო გუშინ, ძალიან მოხარული ვარ, რომ საქართველოსში ვიმყოფებოდი. სასიამოვნო იყო, რომ ფილმის პრემიერას უამრავ ადამიანთან ერთად დავესწარი. ჩემი აზრით ძალიან კარგი ფილმი გამოვიდა, მას ძალიან ძლიერი გზავნილი აქვს ომთან დაკავშირებით. კინო ძალაუფლებაა, რადგან მას უამრავი ადამიანი ნახავს. ხალხი, რომელიც ამ ფილმს ნახავს, მიხვდება, თუ რამდენად ცივია ომი. ფანტასტიკური გამოცდილება იყო, მიხარია, რომ ამ ყველაფრის ნაწილი ვარ. გუშინ საქველმოქმედო ვახშამზე დიდი თანხა შემოვიდა. გარდა ამისა პრემიერასაც გამოვყოფთი. ჩემთვის ეს ფილმი ბევრს ნიშნავს. მე ყოველთვის თან და მოგვს ჩემი გმირის სამკერდე ნიშანი. This is Mirza Papuna Dabitaya, the greatest Georgian ever born. აუ, შემფასებელი არის.
რა თქმა უნდა, მაყურებელი და თვითონ ფაქტი, რომ საქართველოში თბილისში ტარდება ესეთი პრემიერები, ესეთი რანგის ადამიანები ჩამოდიან ამ მასშტაბის და ამ კალიბრის ფილმს ვიღებთ საქართველოში, ეს თვითონ არის ძალიან კარგი ფაქტი და მე იმედი მაქვს, რომ ეს არის დასაწყისი დიდი უფრო დიდი პროექტებისა. რა შეხება ფილმთან დაკავშირებულ გეგმებს, დღეს მთელი შემოქმედებით ჯგუფი პირდაპირ გაფრინდა ლონდონში, ხვალი გეგმება ლონდონში აგვისტოს 5 დღის პრეზენტაცია, უკვე მთელი ზაფხულის განმავლობაში იქნება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში პრეზენტაცია. რა შეხება ამერიკული პრეზენტაცია დაგეგმილი არის აგვისტოში და ფილმის შემქმნელები ამბობენ, რომ ეს ფილმი აუცილებლად კომერციულადაც იქნება მომგებიანი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ნინო სამყურაშვილი